ეს ის მომენტია, როდესაც სულით არა ხარ ბლოგერი, მაგრამ იცი, რომ ეს არის ერთადერთი ინსტრუმენტი, სადაც მაქსიმალურად დიდ რაოდენობა ადამიანების დიდ რაოდენობას მიაწვდი ხმას. იცით როგორ ხდება ზოგადად? საქართველოში განსაკუთრებით ყველაფერი ხდება რეკომენდაციებით. აი მე ეხლა მაგალითად ჩავიწერე რეკომენდაცია საუკეთესო მასაჟისტის, ვთქვათ, ხო? ვინ აკეთებს ძალიან მაგარ ვიზაჟისტი ვინ არის, თმების სპეციალისტი, ხო, სტილისტი და ასე შემდეგ. ყოველთვის ერთმანეთს ვეკითხებით. მე ზოგადად ტიპაჟი ისეთი ვარ, რომ მაქსიმალურად ვეხმარები ადამიანებს. ნუ ეს არის ჩემ არქეტიპში ჩადებული დაბადებიდან. თუ ნუმეროლოგია და რაღაცა ესეთი გესმით, ანუ ესეთი ცხრიანი ვარ რა დაბადებით, 18-ში დავიბადე და ამიტომ ცხრიანი ეს არის ესეთი ენერგიები, სადაც არის ადამიანების მსახური, ესე რომ ვთქვათ რა, სამყაროს ემსახურებენ. მაქსიმალურად გაცემა დადებითი, რა თქმა უნდა, ოღონდ არა ტოქსიკურად, ანუ არა ტოქსიკურად რას ნიშნავს? ანუ საკუთარ თავს ამ დროს არ უნდა დააზიანო. მარტო ვეხმარები იმ ადამიანებს, ვინც მთხოვს და მზად არის მიიღოს ეს დახმარება. და უბრალოდ რაღაცას რო ვნახულობ საუკეთესოს ჩემთვის, ხო, ინსტრუმენტებია, პრეპარატებია თუ რამეა, თუ ვინმეა, თუ რა რაღაცა არის, ნუ ვერ ჩუმდები, ხო? მინდა გავაზიარო, აი მაგალითად როგორც წყალზე გავაზიარე, უნკანის წყალზე, ნუ საშინელებაა რა თქმა უნდა. ყველა ჩემ დაქალს ჩაუგდე, მეთქი მოусმინეთ ბავშვებს მაინც არ დაალევინოთ ეს წყალი. ამდენი ხანია უკვე ვეუბნები, რომ ნუ ეგ ყველა თავისი მე ჩემი საქმეა მივაწოდო ინფორმაცია. ზუსტად ასეა კოლაგენზეც ეხლა მინდა ვისაუბრო, იმიტომ რომ მე თვითონ დავტესტე ეს კოლაგენი, ძალიან მაგარია, ძალიან ხარისხიანია, აი ესე რომ ვთქვათ, ექსკლუზიური კოლაგენია, საერთოდ მსოფლიო ბაზარზე, ძალიან ცოტა ესეთი ხარისხის თუ იქნება, ნუ მე პირადად არც ვიცი ესეთი ხარისხის, იმიტომ რომ კი ძალიან ბევრი ძვირადღირებული ბრენდებია, მაგრამ ნუ ეს რომ მუშაობს, ესეთი დონის კოლაგენი არ ვიცი. ხო და რაზე დავიწყე ეს ყველაფერი? ბლოგერი არა ვარ, დამავიწყდა დაპატიჟება, გეპატიჟებით შაბათს 25 ოქტომბერს 12 საათზე გვაქვს ამ კოლაგენის პრეზენტაცია დაგემოვნება. ანუ ეხლა რამდესაც ხედავთ ხო ეთერში და გაინტერესებთ, ანუ ვიყიდო, არ ვიყიდო, შეგიძლიათ შაბათს მობრძანდეთ 12 საათზე თბილისში და ამ კოლაგენის დაგემოვნება იქნება, გაცნობა და პრეზენტაცია, ესე რომ ვთქვათ. კოლაგენის გარდა იქნება კიდე ძალიან მაგარი ნიღბების დაფენვა, დატესტვა. ხო, ესე ძალიან მაგარი ნიღბებია. არის სამი ტიპის ნიღაბი და ნუ სამივე არის ფანტასტიკური. ახლა მე ესეთი ისა მაქვს ერთი ეს ნიღაბიც კოლაგენითაა და გიალურონით, ნუ გუშინ გავიკეთე და რაღაცა სასწავლის შედეგი მომცა. ამიტომ კიდევ ერთხელ, ვისაც გაქვთ სურვილი, ეს არის სრულიად უფასოდ, მაგრამ ადგილები შეზღუდულია, იმიტომ რომ ჩვენი ოფისი არ არის იმხელა, რომ დაიტიოს ასობით ადამიანმა. თუ, რა თქმა უნდა, იქნა სურვილი და მოსვლის, შეიძლება შემდეგ შაბათსაც გავაკეთოთ, მაგრამ ეხლა ამ შაბათს 25 ოქტომბერს 12 საათზე ქალაქ თბილისში მომწერეთ პირადში, გეტყვით ზუსტ მისამართს, სადაც უნდა მოხვიდეთ და ჩავინიშნებ, რომ ზუსტად თქვენი ადგილი იყოს დაჯავშნული. დასწრება არის უფასოდ, როგორც ვთქვი, იმიტომ რომ პრეზენტაციაა და გაცნობა პროდუქტის. ამიტომ თუ გაინტერესებთ ხარისხიანი, გინდათ გემოთით გაშინჯოთ, სანამ იყიდით და ზოგადად ეძებთ კარგი ხარისხის და მართლა ეფექტურს მუშა კოლაგენს, გიწვევთ ჩვენ პრეზენტაციაზე, მობრძანდით და მომწერეთ პირადში და აუცილებლად სრულ ინფორმაციას მოგაწოდებთ სად, როგორ და 12 საათზე კი გითხარით. ქალაქ თბილისში თუ ბრძანდებით. დროებით.